უკვე რამდენიმე თვეა რუსთავის საცხოვრებელ კორპუსებში სადეზინფექციო მომსახურებას მოსახლეობას რამდენიმე კომპანია და სხვადასხვა ფიზიკური პირი სთავაზობს. მაცხოვრებლებს ეცნობიან როგორც სამსახურის წარმომადგენლები და სადარბაზოებში მღრღნელების მწერებისა და ქვეწარმავლებისგან თავდაცვის მიზნით სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარების აუცილებლობაზე საუბრობენ. სამუშაოების განსახორციელებლად კი ოჯახიდან ერთ ან ორ ლარს იღებენ. საკითხთან დაკავშირებით მაყურებელმა არაერთხელ მოგმართა. მათ უმეტესობას აინტერესებს არის თუ არა სავალდებულო თანხის გადახდა და შეთავაზება ზებული სერვისი სარგებლობა. ჩვენ დავინტერესდით კომპანიებით, რომლებიც სადეზინფექციო სამუშაოებს გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ ატარებენ და ხდება თუ არა მოქალაქეებისთვის იმის ახსნა, რომ მომსახურება ნებაყოფლობითია. ქვითარზე მითითებულ მისამართზე მისვლისას აღმოჩნდა, რომ კომპანია ერთი წელია აღარ ფუნქციონირებს. მოგვიანებით იმ ნომერზე დავრეკეთ, რომელიც ჩვენმა თანამოქალაქემ მოგვაწოდა. როგორც აღმოჩნდა, გიორგი ტურიაშვილი სადეზინფექციო სამუშაოებს ნებაყოფლობით ახორციელებს, რაშიც მოსახლეობისგან ორ ლარს იღებს. თითქმის ნახევარი წელი აღარ არის. მე რა უფლება მაქვს თქვენ დაგაძალოთ? თქვენ თუ ორგინას არ შეიძლება პადიეზს, ხო? პადიეზში რო აიკრიფოს ორი ფიცარით რო გამოვიდეს, ხო, სასმაც რო გადაიხადოს, მე ვალდებული რო პადიეზი შევწამლო. თუ არ გამოვიდა არაფერი და არის ისეთი პადიეზები კი რო კორპუსები რომელიც არ იხდის. იმას არ უნდა. იმას ვინ დააძალებს, კაცო, ეს არის ნებაყოფლობით სამსახური. და ნებაყოფლობით ეს სადეზინფექციო სამსახურის. ორჯერ იყვნენ. მისის გამო მიწერეს, ლარი გადვიხადე რა. რო დეზინფექცია ჩაატარეს. შიგნითაც შემოიყვანეთ კორიდორში და ტუალეტშიც გააკეთეს. იყვნენ. ან რეალურად აკეთებენ დეზინფექციას ეს პირი? აკეთებენ, მაგრამ ძალა აქვს თორე არ ვიცი, წყა იქნება მარტო წყალსაც ყავს, ნარის.